Შიდა ქართლის რაიონული პროკურატურა ძალადობის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიების ფარგლებში შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად შეხვედრა გორის მეცხრე და მეათე კლასის მოსწავლეებთან მოეწყო. გორის რაიონული პროკურატურის წარმომადგენლებმა მოზარდებს მიეწოდეს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ითვლება ძალადობად და როგორ რეაგირებს კანონი ამა თუ იმ დანაშაულის წინააღმდეგ. კამპანიის ფარგლებში მსგავსი ტიპის შეხვედრები მოსწავლეებთან კიდევ იგეგმება. პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით ხორციელდება. ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით საქართველოს პროკურატურამ სხვადასხვა აქტივობები გამართა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და მათ შორის გორში. აღნიშნული შეხვედრის დროს გორის რაიონული პროკურატურის წარმომადგენლები მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორთან ერთად შეხვდით მოსწავლეებს. შეხვედრა იყო ინფორმაციული თვალსაზრისით და ჩვენ მოსწავლეებს მივაწოდეთ ინფორმაცია ოჯახში ჩადენილ დანაშაულებებთან დაკავშირებით და ასევე სექსუალური ხასიათის დანაშაულთან დაკავშირებით. შეხვედრა ჰქონდა გორის რაიონული პროკურატურის წარმომადგენლებთან. ვისაუბრეთ ქალთა მიმართ ძალადობაზე და ოჯახში ძალადობაზე. ინფორმაცია მოგვაწოდეს ამ მის სახებზე და შესაბამისად როგორ უნდა აღმოფხვრათ ეს ძალადობები.